საქართველოში ბიზნესის კეთება სულ უფრო მარტივი ხდება ამას მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული ბიზნესის კეთების 2018 წლის რეიტინგიც მოწმობს. ამ რეიტინგის მიხედვით საქართველოს პოზიცია 7 ადგილით გაუმჯობესდა და 190 ქვეყანას შორის მე-9 ადგილს იკავებს. ეს მაჩვენებელი კი საუკეთესოა იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია განხორციელდეს. ბიზნესმენები და ექსპერტები თანხმდებიან, რომ ეს მთავრობის მიერ გატარებული სწორი რეფორმების შედეგია. Უკვე თვეზე მეტია კომპანია გემუას პროდუქცია საზღვრებს გარეთ გააქვს. სამეგრელოში ამ ქარხანაში სხვადასხვა ხილს ყოველდღე აშრობენ და ექსპორტისთვის ამზადებენ. უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით ნებისმიერ ხილსა და ბოსტნეულს ფორმას, ფერს, გემოსა და ვიტამინებს უნარჩუნებენ. კომპანიაში ამბობენ, რომ ბიზნესის განვითარებაში სახელმწიფო უწყებები ეხმარებიან, თუმცა გემუანის დირექტორს შენიშვნები მაინც აქვს. ძალიან დიდი ხელშეწყობა გვაქვს ჩვენ მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, ეკონომიკის სამინისტროდან, ექსპორტის განვითარების ასოციაცია გვეხმარება. პრაქტიკულად მონაწილეობას ვიღებთ თითქმის ყველა საერთაშორისო გამოფენაში, სადაც წარდგენილია ქართული კომპანიები თავისი პროდუქტით. სამწუხაროდ ლაბორატორია საქართველოში ძალიან მდგომარეობაში არსებობს, ლაბორატორიები, რომელიც თქვა ვიტამინებზე ამოწყობს ჩვენს პროდუქტს და გვიწევს საზღვარგარეთ გაგზავნა ლაბორატორიული ანალიზის ჩასატარებლად. საქართველოში ბიზნესის დაწყება რომ მარტივია, ამას მსოფლიო ბანკის მონაცემებიც მოწმობს. ქვეყანა Doing Business 2018-ის რეიტინგის პირველ ათეულში მე-9 ადგილზეა, რითიც ადგილი ისეთ ქვეყნებს შორის დაიკავა, როგორებიცაა ახალი ზელანდია, სინგაპური, დანია, კორეა, ჩინეთი, შეერთებული შტატები, ნორვეგია და შვედეთი. ევროპული ბიზნეს ასოციაციის დირექტორი ამბობს, რომ ეს მაჩვენებელი ქვეყანაში ინვესტორების მოსაზიდად საუკეთესო PR კამპანია. დევიდ ლი ფიქრობს, რომ ეს წარმატება ხელისუფლების მიერ სწორედ გატარებული რეფორმების შედეგია. ბიზნესის კეთების სიმარტივის მიხედვით მე-9 პოზიციაზე ყოფნა მსოფლიოში მთავრობისთვის გამაოგნებელი მიღწევა. უნდა აღვნიშნოთ, რომ მე ძალიან კარგი ახალი ამბავია როგორც საქართველოსთვის, ისე ქართული ეკონომიკისთვის და იმუშავებს როგორც საერთაშორისო დონეზე პიარი, რაც იმედია მეტ ინვესტიციას მოიტანს. საქართველოში უკვე გვაქვს პოლიტიკური სტაბილურობა, კანონის უზენაესობა, გაცილებით ღია მედია გარემო აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით და მთავარი ახლა ისაა, რომ თუ შევხედავთ რეიტინგს, ჩვენ არ ვართ მსოფლიოში მე-9 უმდიდრესი ქვეყანა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ბიზნეს სექტორმა ყურადღება ეკონომიკის განვითარებაზე გაამახვილოს. ბიზნეს სექტორის მოსაზრებებს იზიარებს ეკონომიკის მინისტრიც გიორგი გახარია, ფიქრობს, რომ მსოფლიო რეიტინგში ეს პოზიცია ინვესტორებისთვის პოზიტიური სიგნალია და რომ ქვეყანაში ბიზნეს გარემო კიდევ უფრო დაცული, ხელსაყრელი და საიმედო ხდება. რეიტინგებში წისვლა, ეს არის რა თქმა უნდა სასიხარულო, ეს არის შედეგი ერთობლივი მუშაობის სხვადასხვა უწყებების და მთავრობის. ეს არის შედეგი იმ რეფორმების, რომლებიც გატარდა 2017 წლის და 16 წლის განმავლობაში, და ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მომავალ წელსაც ჩვენი მთავრობის მიდგომა იყოს სწორედ ასეთივე. საქართველო მსოფლიოს პირველ 20 ქვეყანას შორისაა რეფორმების გატარების კუთხითაც. წინა წელთან შედარებით 6 ინდიკატორში ქულა გაუმჯობესდა, ხოლო 4 უცვლელი დარჩა.